სამშვიდობისა ეს არის ახალი 19 წელზე. დღის მთავარ თემებს მეცხრე არხის რეპორტიორები და ჩვენ თამთა სანიკიძე და ლევან ჯავახიშვილი წარმოგიდგენთ. ქართული კვალი რუსი ოპოზიციონერების გეგმებში გივით არგამაძის გარშემო ახალი სკანდალი გორდება. საქართველოდან გაუჩინარებული დეპუტატის გვარი რუსული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის აღიარებით ჩვენებაში ფიგურირებს. კონსტანტინ ლებედევი თარგამაძისგან მიღებულ საიდუმლო დავალებებზე პირველად საუბრობს. კომერსანტისთვის მიცემულ ინტერვიუში ლებედევი ყვება, როგორ მზადდებოდა ქართულ პარლამენტართან ერთად მოსკოვში დაგეგმილი მასობრივი არეულობა. რუსი პოლიტიკოსის მტკიცებით ის საქართველოს პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარისგან ფინანსურ დახმარებასაც იღებდა. დაპატიმრებული ოპოზიციონერის ინტერვიუ არადამაჯერებელია თარგამაძის თანაგუნდელებისთვის. და გიორგი მანჯავიძე განაგრძობ თემას პირდაპირ ეთერში. გიორგი, უფრო კონკრეტულად, რას ყვება ლებედევი კომერსანტთან? Interviul Romozes, ce am să obrul, sac modul țeli, adama și sac modul didi adgiliet, mă baghevi ad... Givit Argamadzes, Adamians, Romelis, Moscovici, Maiși, Mindinari, Areulubaș, Ușualo, Hemzuaneli, Coase, Utquat. Magram am statia școlă să interesăm, mai înțeleg bătaris, Givit Argamadzes, Lebedevi, Seul, Dahasia, Tevar, Gurz Constantin Lebedevi, Ambops, Hueba am statia și Givit Argamadzes, Aris, Unaclo, Amanti, Uristi, Tamas Hșirat, Ghijuri, Debica, Acuhevda, Magalita, Dertirti, Aseti, Idia, Romozes, statia și Asaubari, Gahlotis, Rom, Givit Argamadzes, დაჟინებით თხოვდა რუსულ ოპოზიციას, რომ რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების შენობაზე მათ ვალერიანის ექსტრაქტი დაესხათ, რათა მას კატები შესეოდნენ და ეს შენობა წაებულცათ. გარდა ამისა, სტატიაში ირკვევა, რომ გივით არგამაძე გარდა ოპოზიციის დაფინანსების ასევე მონაწილეობდა უშუალოდ ოპოზიციის რებრენდინგის შექმნასიც და სტატიაში საუბარია იმაზეც, რომ თვით ლოგოც კი, რომელიც რუსეთის ოპოზიციის ლოგო იყო, საქართველოში გივით არგამაძის გუნდის მიერ შეიქმნა. Მე ვაღიარე, რომ უწევდი ორგანიზებას 6 მაისის არეულობას სერგეი უდალცოვთან, ლეონიდ რაზვოჟაევთან და გივით არგამაძესთან ერთად. ძლიერი მემარცხენე პარტიის შექმნა, საზღვარგარეთიდან ფინანსების მიღება და ბოლოს სახელისუფლებო ორგანოებში შესვლა. Რუსეთში მასობრივი არეულობის გივით არგამაძისეულ გეგმებზე რუსული ოპოზიციის კიდევ ერთი ლიდერი კონსტანტინ ლებედევი გაზეთ კომერსანტთან საუბრობს. კონსტანტინ ლებედევი გასულ კვირას რუსეთის სასამართლომ დამნაშავე ცნო, როგორც ბალოტნაეს მოედანზე 6 მაის არეულობის ორგანიზატორი. აღიარებით ჩვენებით ლებედევმა სასჯელი შეიმსუბუქა. გამოძიებასთან თანამშრომლობის გამო ლებედევს სასამართლომ 2 წელიწადნახევრიანი სასჯელი მიუსაჯა. Პირველი ფული თარგამაძისგან მივიღე 2006 წელს ბელორუსიაში მუშაობისას. მე ვაკვირდებოდი მინსკელი აქტივისტების მიერ ფინანსების ხარჯვას. მარტივი დავალებები იყო. მიხდიდნენ სხვადასხვა ხარჯებს და კვირაში დაახლოებით 1000 ევროს მაძლევდნენ. 2010 წელს ქართველებს უნდოდათ, რომ ლუკაშენკოს რუსეთისთვის ზურგი შეექცია. ამის ერთ-ერთი წინაპირობა იყო ის, რომ ყველა მასალა, რაც თარგამაძესა და მის გუნდს ჰქონდა ბელორუსიის ოპოზიციაზე, კაკებისთვის უნდა მიმეწოდებინა, მათ შორის თარგამაძის ხალხის მიერ დაფინანსებული აქციების შესახებ. Თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარის ბრალდებულად ცნობაზე და მასზე ფედერალური ძებნის შესახებ რუსეთის ფედერალურ საგამოძიებო კომიტეტში თებერვალში განაცხადეს. მაშინ რუსულმა საგამოძიებო სამსახურმა ამის დასამტკიცებლად ფარული ვიდეო ჩანაწერიც გაავრცელა. Მოვიპოვით მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებს, რომ რუსეთის ოპოზიციას მასობრივი არეულობების მზადებასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ყოფილი ხელმძღვანელი გივით არგამაძე აფინანსებდა. მეტიც იკვეთება, რომ თარგამაძის უშუალო მითითებებით ხელმძღვანელობდნენ ოპოზიციის ლიდერები ეგრეთ წოდებული მილიონიანი მარშის მსვლელობისას. თარგამაძის წინააღმდეგ აგორებული სკანდალის ახალ დეტალებს თბილისში პოლიტიკოსები აფასებენ. რუსეთის ბრალდებები საქართველოს მიმართ ანგარიშ გასაწევი ხდება, ჩვენი პასუხები, ჩვენი ნაბიჯები სუვერენიტეტის დაცვისაკენ წლების განმავლობაში კიდევ დანაშაული ხდება. ჩვენი გასარჩევი არ არის, რომ ქვეყანაში რა პროცესები წარიმართება და მით უმეტეს აქტიური მონაწილეობა და მხარდაჭერა გარკვეული პროცესების სხვა ქვეყანაში არის აბსოლუტურად მიუღებელი. საგარეო საქმეთა მინისტრს ეთანხმებიან პოლიტოლოგებიც. გიორგი ხუციშვილს რუსეთში მომხდარ არეულობასთან თარგამაძის კავშირი არ უკვირს. ჩვენ უნდა ესე იგი ერთ ჩავთავოთ, ნორმალური ამბავია, რომ ჩვენი ოფიციალური წარმომადგენლები ხელს უწყობდნენ დესტაბილიზაციის პროცესებს იმ ქვეყნის, ვინაიდან ეს შედიოდა რაღაცა ჩვენ თავდაცვის ფართო გაგებაში. რუსეთში მასობრივი არეულობისა და ბალოტნაეს საქმე ამ ეტაპზე გაერთიანებულია. საქმეში 20-ზე მეტი პირი ფიგურირებს. რუსეთს გივით არგამაძეზე საერთაშორისო ძებნა აქვს გამოცხადებული. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარის ადგილსამყოფელი ამჟამად უცნობია.
Vinikneba pirueli mtavrobashi sakadro tsvrileba amosalodneli premiers ert-erti ministris mimart chekitkhobi oks. Konkretuli gvari jer arsakheldeba mdanosebuli tsvrileba bunebrevia mediistvis dghis ert-erti mtavari tema. Svadasva media sashvaleba ramdenime dghia sakutar versiebze tsers. Tken akhla kadrshi dainakhavt im ministrta kabinetis srul shemadgenlobas da tken shevetsdebit rom bolodros gaketebuli ganxadebebisa da minishnebebis mikhedvit vivaraudot vin sheizleba iqos mtavrobis is ert-i tsevri. David, od vicepremierului, Savaraudot, Sakadrot, Sulebarci, energetici, Darts, Gantlebis, ministru Sarche, Heba, tu Bolodros, Kaketebuli, Gantz, Hadebebis, Mihadut, Vivaraudot, energetici, ministru Smoyaz Reben, Kulare, Pšiukoem, coaliții, Eirter, sa prezidentul candidat, ASV premieris, Gantz, Hadebebis, Mihadut, Vizina Ivanișului, Gantz, Kutrebuli, simpatii, Tarisa, Gantz, Obili, Gantlebis, ministru Gheorghe Margolașului, Smimart, Igiveșe Guzliau, Tkvat, ASV Jandacui, ministru Zec, Kagaxenept, Koba, David Hašul, Sada, David Sergienko, Šoris, Mokhtar, Complex, Ramdeni, Metri. Sinda am complicat premier ministrul este poziția sa. Asta e vei. Gansa cu trebuli dobit sargeblos. Premier ministrul este mchidan. Sinda gansa cu meta ministrul analogii uri azrisari sa sebe. Vizi na Ivan Ișule tiat zuluki anzet. Rache heba Irakli Alasani este suda dar mușa obstavdat cu ministrul ganat scadar am deni metri sinder terti interviușe premier ministrul ma vizi na Ivan Ișule. Cer oficial urat ardas tur deba tum sa ara oficial urat scuades cu media sa șoale bășu cu sa hel deba Israel deni megoari ministrul bisrom repsa ce sa zua musa odnali sa cadru Sulebă șehos, sașcio la Sulebi Sagaro, da sopris neurneubis ministrul, bitum cec ideul tălgavi meurobrum, es arari, soficial ura da surebuli informația de sarism hodo, vara ude bistoneze, drispolos, trebuie să se garsel da informația rom, irualidis utcaiba și sagamudzebus am sahuris. Წარმომადგენლები შევიდნენ, თუმცა ეს ცნობა არც სოფლის მეურნეობის სამინისტროში და არც პროკურატურაში არ დაუდასტურებიათ. Სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი თუ ვის შეეხება მოსალოდნელი საკადრო ცვლილება, მანამდე კი თამთა ჯანაძის მიერ მომზადებულ რეპორტაჟში ვნახოთ რა თქვა დღეს პრემიერმა ივანიშვილმა მოსალოდნელ საკადრო ცვლილებებზე. Mosalodnal samtavrobot tsvlilebtan dakavshirebit randomime dghis cin gaketebuli ganxadeba premier-ministrma dghis kidev ertkhel gaimeora, tumtsa Bidzina Ivanishvilis arts amjerat dauukonkretebia vin datoebs samtavrobo gunts, am dromde gaurkveli rcheba romel ministrtan ver mokhrekhta urtiertobis dalageba. Didi medi agara maqs, shignit o moakhekot am ministrtan da davalagot, tu ara da gaigib tavizroze qualapes. Chemi pozitsiit, kiar chkaro, kachunebt kidev ertcher bultsvelobas, kitkhvebits ki romelis gavgachine, isits ki gamoqs gare. Tu kitkhvebi pozitivurad gada Am asta să mă gândesc. Dragi, tu ești oda, razei, tu ești oda, vistani, tu gădați oda, uarisat, am asta să le încarcă gaii. Premier-ministrul Scangan Schobit, Samtarov, Gundi și Gintmim din are procese pe Zesau, Brisgan Tafsika, Websa Gareu, Sakmeta Ministri. Mai e pangi că ziat schade prom tuleba igegmeva, tunsa tulisrom ministri, vine obista concrete, ba mis competenția scdeba. Tu și gnit gai cu acolo pe mașic pierde bitro verga igept, dar i dar ogorari, tatuk i escahta sajaru mașina sa curuelia, ghețo din eba, tamișe sahab. Me amaze mețam temaze, samtuharot verget uit. Samtarobot tsvlilebebze mecxre yaxtan komentars aketebs kidev erti ministri gadatsema ghia tamashi tsamqvani shekitkhvaze khom ariqo sasjelo khsrulobis utsqebis khelmtsvanelis tanamdebobistvis saptxis shemtsveli premieris ganxadeba Sozar Subari ase pasukhobs. Sozar Subarze informatsia ar sheesabemba simartles magra aigari zustad arasori midguma tsaga razes laparagobdi ra 22 ministan 22-tan miva svadasva jurnalisti 22-ve itqves ro me chemtas argulispo da 22 akhali newsi gartsvolda ar sheleba ese khelonurad newsebi shekna ra mashi tsadit chota shors გამოიძიეთ, გაიკითხეთ და ისე გააკეთეთ დასკვნა. აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურისგან განსხვავებით საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე მინისტრების მუშაობით კმაყოფილია, თუმცა აცხადებს, რომ ცვლილებები პრემიერის პრეროგატივაა. Ეს არის პრემიერ-მინისტრის გადასაწყვეტი საკითხები. მთავრობის ფორმირების შემდეგ არც ერთი მინისტრი არ შეცვლილა. Მე პირადად ჩემი გადმოსახედიდან ამის საჭიროება უცნობას ვერ ხედავ, მაგრამ ჩემი გადმოსახედი ამ დროს არ არის საკმარისი, ვინაიდან პრემიერ-მინისტრია ის თანამდებობის პირი, რომელიც ყოველდღიურად ადევნებს თვალს მინისტრების საქმიანობას. განწერული მინისტრის ვინაობის გამოცნობას გამორიცხვის მეთოდით ცდილობს ექსპერტი კახი გახიშვილი. Გამორიცხვის მეთოდებით მივედით ეკონომიკურ გუნდთან, ხო? Ამ ეკონომიკურ გუნდში ახლა იქიდანაც თუ გამორიცხეთ, დარჩა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელს მიმართაც პრემიერ საერთოდ არანაირი განცხადება არ გაუკეთებიას, მე არ გამიგე უბრალოდ, რომ რამე განცხადება გაეკეთებინოს. ამავდროულად აღსანიშნავია ის, რომ სოფლის მეურნეობა არის პრემიერისთვის პრიორიტეტული. Dghis bolos gavrtselebuli tsnobit soplis meurneobis saministros mushaobit sagamodziebo uzqeba dainteresda, tumtsa am informatsias kategoriulad uarqopen rogorc saministroshi aseve prokuraturashits.
Pirel mai zgâhte bat snobili dar ce bat vara prezidentis veto zala și Mihail Saakashvili smir dat unebul orcanom proiect kencis hraze casata na tam zadeben. Saerto Sasa Martului Bișesahe, proiectze Martfel Gunț, Vetos Dazlevisi Media, Sumravle Soba și Argamoric Haverum, Sadavot Slilebeps, Damu Gidebel, deputat Eptan Ertatum Harir Amdenime, oponent Mazda Ugiros, Cedarabit Naklebat, criticulia, coaliția, prezidentis Imșeniș Nebismimart, Rizgamuț Napitsim Sajule Bișesahe, canon proiect Veto Daedo. Prezidentis rigit meure veto amgerad organum proiect. Kvehnis pirveli piri tavi supleba musileba sa parlamento omravlesobis mier inițirebul organum proiect tan dakavshirebit iqenebs. Prezidenti da misi gundi ziritadad iustitsiis umaglesi sabchos dakomplektebis akhal tses saprotesteben. Vetos dazlevashi ukve gamotsdili sa parlamento omravlesoba ki problemis gadachris gzebze saoprobs. 83 წევრი ყავს უმრავლესობას, თუმცა ეხა სამი კიდე დაგვებადა, მოგეხსენებათ. Შესაბამისად ის ფრაქცია დამოუკიდებელი მაჟორიტარების 6-კაციანი ფრაქცია გადაწყდა თავისი პოზიცია და თავისი მზაობა, თქვათ, ასეთ საკითხთან ჩვენთან თანამშრომლობის და ამ პოზიციასთან დაკავშირებით. 5 დამოუკიდებელი დეპუტატი, რომელიც ასევე დააფიქსირეთ მათ პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. Odată parlament când a abijat, a avut spirovnu probleme, tu caprizeps, da să aici smiut căs. Samartile privat, dacă e nici interesat, vedem gama de dinare. Președintele parlament când un proiect miseul, și nici nu a bici standarduri de opruna. Mihail Saakashvili și nici nu a bici miugabelia parlamentist tamjutomaristus. Miugadava damisă Davidu Supashvili ambobstrom. Mîn dinare cuireșic, încă străze președintis mier, ce sora bulvariant stăgane ben. Ce nargu acșașuale ba, romet da miu e canon și ert. Să aici de gavitoare sinoda meori ara. Erti ana de creba kenci canon proiectul. Să tăcem da. Scarahma cîrdeva. Esaris să parăm asma zmetiară să cîrori da să zlevat. Da dalen martivat mo aherit amas. Tumse cum condam jelubar am dinat oriu să aici de Fetos politicur proces și care visa gantavsi ca web suzena esi să samartlos tamjdomare. Ჩვენი მიზანი არ არის ხელოვნურად შევაფერხოთ და გავაჭიანოთ პროცესი. Nebismieri sistemis გაუმჯობესება შეიძლება ჩემი აზრით და ასევე აღნიშნავ რომ ამ ცვლილებებს შორის არის მართლაც ისეთი ახალი ინოვაციები და დებულებები რომლებიც ხელს შეუწყობენ სასამართლოს გამართულ ფუნქციონირებას. Იურისტები საერთო სასამართლოების შესახებ კანონ პროექტის პირვანდელ ვერსიას მიესალმებიან, თუმცა ნაფიც მსაჯულთა შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები არ მოსწონთ. Თვლით რომ ამ კიდ პრეზიდენტმა შეაფერხა ის მნიშვნელოვანი რეფორმა, რაც სასამართლოში უნდა განხორციელებულიყო, რაც შეეხება სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილ ცვლილებებს ნაფიც მსაჯულებთან დაკავშირებით, ამ ნაწილში უნდა ითქვას, რომ ჩვენ მეთანხმებით პრეზიდენტის იმ გადაწყვეტილებას, რომელთაც მან ვეტო დაადო ამ კანონ პროექტს. Საერთო სასამართლოების შესახებ კანონ პროექტისაგან განსხვავებით, საპარლამენტო უმრავლესობა ნაფიც მსაჯულთა შესახებ კანონზე ვეტოს დაძლევას შესაძლოა აღარ შეეცადოს. Ერთი შესაძლებელია, რომ როგორც მოგახსენით, როგორც საერთო სასამართლოებზე ვაპირებთ ვეტო დაუძლიოთ, ან მეორე ვერსია არის, რომ განვიხილოთ და მივიღოთ პრეზიდენტის შენიშნები, გავიზიაროთ, რომელიც გამოგვიგზავნა, ან და არის პროცედურულად კიდე სხვა შესაძლებლობა, რომ არც პრეზიდენტის შენიშნები გავიზიაროთ და არც ვეტო დაუძლიოთ, შესაბამისად დარჩებათ მოქმედი კანონი. Პოლიტიკური ექსპერტები იმ მიზეზებს ხსნიან, რის გამოც პრეზიდენტმა კანონ პროექტს ვეტო დაადო. Prezidenti ramodenime miznit mokmedebda rodesats veto daado erti aris rom sakutar mkhardamcherebs uchvenos mokmedeba titkos da ragatsa saketeb da ragats sheudzlia da ragats berketebi ak da meores khriu albat dros tselos magram es rom ushedegoa titonat zaan kargat itsis. Parlamentul plenarul ისხდომა 1 მაისს გამართება. Რეგლამენტის გათვალისწინებით, კენჭის ხრაზე თავდაპირველად პრეზიდენტის მიერ კანონ პროექტებად შეთავაზებული შენიშვნები გავა. მათი მოსალოდნელი ჩაგდების შემდეგ კი კენჭი კანონ პროექტების პირვანდელ რედაქციას ეყრება. ყოფილი მოსამართლე კოტე კუბლაშვილის წინააღმდეგ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს ზეწოლაში ადანაშაულებენ. ლალი ლაზარიშვილი დღეს პირველად ყვება იმ დავალებებზე, რომლებიც მისი მტკიცებით ის სასამართლო ხელისუფლებისგან იღებდა. ყოფილი მოსამართლე ამტკიცებს, რომ სამართლო ხელისუფლება მისგან მორჩილებას და მიკერძოებული გადაწყვეტილებების მიღებას მოითხოვდა. ყოფილი მოსამართლე მარე იუსტიციის საბჭოში ჩივილსაც აპირებს. როგორ პასუხობს ბრალდებებს თავად კოტე კუბლაშვილი, დეტალებს ის გარკვევას დღეს ირაკლი მამალაძე ცდილობდა.
უზენაისი სასამართლოს ყოფილი მოსამართლე ლალი ლაზარაშვილი სასამართლო ხელისუფლებას ზეწოლაში და მიკერძოებული გადაწყვეტილებების გამოტანაში ადანაშაულებს. პარლამენტის მიერ 10 წლის ვადით არჩეული მოსამართლე აცხადებს, რომ მას უფლებამოსილება ევროპული ქარტიის უხეში დარღვევით შეუწყვიტეს. ლალი ლაზარაშვილი დარწმუნებულია, რომ იგი სამაგალითოდ დასაჯეს, რათა სხვა მოსამართლეებს დაენახათ დაკვეთების შეუსრულებლობას რა შედეგი მოყვებოდა. ლაზარაშვილი მის წინააღმდეგ გამოტანილ უკანონო გადაწყვეტილების შეცვლის მოთხოვნით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ახალ შემადგენლობას მიმართავს. Მე არ ვემორჩილებოდი იმ განკარგულებებს, იმ მოთხოვნებს, რომელიც სამწუხაროდ რა ფაქტებსაც ჰქონდა სამწუხაროდ ადგილი უზენაეს სასამართლოში რიგით მოსამართლეების მიმართ, რომ დამდგარიყო გადაწყვეტილებებზე სხვა შედეგი, ვიდრე ამას კანონი ითხოვდა. უზენაესი სასამართლოს ყოფილი მოსამართლის ბრალდებებზე პასუხის გაცემას თავს არიდებს კონსტანტინე კუბლაშვილი. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ ლალი ლაზარაშვილმა თანამდებობა საკუთარი სურვილით დატოვა. მიზეზი კი მისთვის უცნობია. ვერ გეტყვით, მე არ წამიკითხავს ეს განცხადება, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მან როგორც ვიცი საკუთარი განცხადებით დატოვა სასამართლო, შემთთვისაც მოულოდნელი იყო და ამიტომ ვერანაირად თვანაირად ვერ შევაფასე. იუსტიციის უმაღლეს საბჭო საერთოდ არ დაინტერესებულა და არ გამოურკვევია საკითხი, თუ რატომ ტოვებდა 10 წლის ვადით არჩეული უზენაეს სასამართლოს წევრი თანამდებობას. პარლამენტის მიერ არჩეული 10 წლის ვადით უზენაეს სასამართლოს წევრმა რატომ დატოვა პირადი განცხადებით თანამდებობა და რატომ პრაქტიკულად რატომ დარჩა უხელფასოდ? სასამართლო ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე და მიკერძოებულ გადაწყვეტილებებზე საუბრობს თელავის სასამართლოს ყოფილი მოსამართლე. ნუნუ ნემსის წერილზე ზეწოლაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს ვალერი ცერცვაძეს ამხელს. 2004 წლამდე მე ვიყავი ნამდვილი მოსამართლე. 2004 წლის შემდეგ მე უკვე ჩვენ უკვე დავდიოდით დანის პირზე. Da, sul velodebodi rom ai dres gameshoven ai khval. Da chemi qoltis ase vamodi. Me mirchevnia tsavide saxshi, vidre tsixeshi. Prokuratura itkhovda da gveubneboda chet rase 100 ekhla saqiro da mere to ar gaaketebdi ragatsa garkveuli drois shemdeg absoluturat. Sul sva sakitkhze agizureboda disiplinuri devna. Absoluturat sva sakitkhze da khalishvebne samsakhorida. სასამართლოდან უკანონოდ დათხოვნილ მოსამართლებს დარღვეული უფლებების აღდგენის შანსი მას შემდეგ გაუჩნდათ, რაც პარლამენტმა საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტი მიიღო. ოკუპირებულ რეგიონში დაკავებული ქართველები შესაძლოა ქართულ მხარეს გადმოსცენ ხვალ თბილისში ცხინვალიდან რამდენიმე ოჯახს ელოდებიან. ეს არის წითელი ჯვრის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ქართულ და ოსმს ჯავრდებულებს ახლობლებთან შეხვედრის საშუალება ეძლევათ. არ არის გამორიცხული, რომ პატიმრების გაცვლით დასრულდეს. ინიციატივა ერგნეთში მოწყობილ შერეულ შეხვედრაზე უკვე დაყენებულია და ბელა ზაქაიძე მუშაობდა დღეს თემაზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ბელა, გისმენთ. დიახ, ჩვენ გლდანის ციხესთან ვიმყოფებით, სადაც ეროვნებით ოსი ორი პატიმარი იხდის სასჯელს. ისინი კოჩიევი და ზასაევი არიან გორის ტერაქტისთვის გასამართლებული და მათ სამუდამო პატიმრობა აქვთ მიჟილი. სულ საქართველოს სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ეროვნებით ოსი 12 მსჯავრდებული იხდის სასჯელს. მოლაპარაკებები ქართველი და ოსი პატიმრების გაცვლასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობაში მიმდინარეობს. ის, რომ მსჯელობა მიმდინარეობს ამ საკითხზე, სასჯელ აღსრულების მინისტრმა სოზარ სუბარმაც დაგვიდასტურა. ცოტა ხნის წინ ერგნეთში ქართულმა მხარემ დააყენა ინიციატივა ქართული და ოსური დელეგაციების გაცვლასთან დაკავშირებით. იგეგმება ოსეთიდან ცხინვალიდან იგეგმება დელეგაციის ჩამოსვლა საქართველოში სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ვიზიტი, სადაც ეროვნებით ოს პატიმრებს შეხვდებიან. ანალოგიური დელეგაციის გაგზავნა იგეგმება ცხინვალშიც. რაც შეეხება ცხინვალში დაკავებულ ეროვნებით ქართველ პატიმრებს, დაახლოებით 7-8 პატიმარი იხდის სასჯელს და ისინი ძირითადად ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის გამო არიან გასამართლებულები. რაც შეეხება საქართველოში დაკავებულ ეროვნებით ოს პატიმრებს, მათი უმეტესობა ძირითადად 2008 წლის აგვისტოს ომამდეა დაკავებული და მძიმე დანაშაულისთვის იხდიან სასჯელს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში გვითხრეს, ინიციატივა პატიმრების გაცვლასთან დაკავშირებით დეკემბერში დააყენეს. უკვე ორჯერ მოხდა ქართული მხარიდან პატიმრების გაცვლაზე ინიციატივის დაყენება, თუმცა იგულისხმებოდა მსუბუქ დანაშაულში მსჯავრდებულების გაცვლა და მათთვის მიუღებელია გორის ტერაქტში მსჯავრდებული სამი პატიმრის, ასევე რამდენიმე მძიმე დანაშაულში მსჯავრდებული Марек Дудаевის გაცვლა.
ასი ეროვნების პატიმრებს, რომლებიც საშელს ქართულ ციხეებში იხდიან, ხვალსაკუთარი ოჯახის წევრები მოინახულებენ. მშორდებულების ნათესავებიც ქინვალიდან წითელი ჯვრის საერთაშორისო საზოგადოებას ჩამოყავს. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი 2010 წლიდან ახორციელებს ოჯახის წევრების მიერ პატიმართა მონახულების პროგრამას. პროგრამა საშუალებას აძლევს ოჯახის წევრებს ხინვალსა და თბილისში მოინახულონ პატიმრები. 2012 წელს სულ 57 მსგავსი ვიზიტი განხორციელდა ცხინვალიდან თბილისის ციხეებში. ეს პროგრამა ჰუმანიტარული ხასიათისაა. Ეს არის ძალიან დიდი ხნის ტრადიცია, წითელი ჯვრის მეშვეობით ხორციელდება, ჩვენ არასოდეს პრობლემას არ ვქცევთ პირიქით, ყოველთვის მოხარული ვართ, თუკი ასეთი ურთიერთობების საშუალება ექნება და ესეც აი ამ პროცესის შემადგენელი ნაწილია. სახალხო დამცველი ფიქრობს, რომ პროცესი შესაძლოა ქართველი და ოსი პატიმრების გაცვლამდე მივიდეს. პატიმრების გაცვლის თხოვნით ცხინვალში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს მთავრობას მიმართავს. პატიმრების გაცვლის საჭიროებაზე საუბრობს სახალხო დამცველიც. უჩანანუაშვილი ამბობს, რომ ამ მხრივ პირველი ნაბიჯი უკვე გადაიდგა. ერგნეთში ინციდენტების პრევენციის ფარგლებში შეხვედრაზე ქართულმა მხარემ ამ საკითხზე დელეგაციების გაცვლა მოითხოვა. ინიციატივა დარჩება. თვითონ ეს ყვალინდელი შეხვედრაც მე ფიქრობ ამის დადასტურება, რომ პროცესი უკვე დაწყებულია. 18 აპრილის შეხვედრაზე დაისვა ეს საკითხი, რომ საუბარია ოჯახის წევრების მონახულებასთან დაკავშირებით, რომ ოჯახის წევრებს მიეცეთ შესაძლებლობა მოინახულონ მათი ოჯახის წევრების აპატიმრებში. და ეს საკითხი რამდენად შეფასებულია რამდენად დადასტურდა. გელა ნიკოლაიშვილი საქართველოში დაკავებული ეროვნებით ოსი მარეკ დუდაევის ადვოკატია. ამბობს, რომ უშუალოდ დუდაევთან დაკავშირებით გაცვლაზე მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს, თუმცა მსგავს ინიციატივას ადვოკატი დადებით ადაფასებს. ზოგადად რომ აი მოლაპარაკებები რაღაც დონეზე მიმდინარეობს, ეს ჩვენთვის ცნობილია, თუმცა ეს ეხება თუ არა კონკრეტულად ნოდარ დუდაევს, ალბათ მასაც ეხება, რადგან ზოგადად ლაპარაკია ოსი ეროვნების პატიმრებზე. ცხინვალში დაკავებული ქართველები ძირითადად ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთაზე იხდიან საშჯელს. ქართულ ციხეებში მყოფი ოსები კი ტერორიზმში, კონტრაბანდაში, მკვლელობაში და მძიმე კატეგორიის დანაშაულში არიან მშავდებულები. სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ გორის ტერაქტისათვის გასამართლებული სამი ოსის გასვლა ნაადრევია. ყველა არიან ეგეთი ხალხი, ვინც ტყეში მიდიოდა და ეგრეთ წოდებული საზღვარი გადაკვეთა რა, ტყეში ან სოკოზე ან რაღაცეებზე რა. არსებობს ეგეთი კატეგორია იქთან მხარი. პროგრამას, რომელიც პატიმრებთან ოჯახის წევრების კომუნიკაციას ითვალისწინებს, წითელი ჯვრის საერთაშორისო საზოგადოება უკვე წელიწადნახევარია ახორციელებს. წითელ ჯვარს ქართველი პატიმრების მოსანახულებლად ოჯახის წევრები ცხინვალშიც ჩახავს. თამაშობაში ახლა რეკლამის როა, რამდენიმე წუთში დღის სხვა მთავარი თემებით ბრუნდებით. დაგვალოდით. ის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეს შენობის მიწევაში ამონაშალა. არობის წინაშე ვაყენებ პერსონალ აფეთქეს საპარტიანობა. დააბრუნდეს ისაც მონაწილეობა. შენი ოფისი ნამდვილად განაგრძეს და არის დაკავებული ოფისი სხვადასხვა საქართველოს პარლამენტის აპარატის მიმართ. საცხოვრებლად არ ვარ და აგერ კომარებს სოფელი გასახლების მომლოდში მეწურწუნეს მოსახლეობას საცხოვრებელ ფართებს ითხოვს. მინდა თვითონ მთავრობასაც მიმართოთ ჩვენი პროექტით, რომ ერთი კორპუსი ავაშენოთ რაიონის ცენტრში, სადაც იქნებიან ეკოემიგრანტები. დავრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი ცხრაზე. არის თუ არა უხარისხოდ შესრულებული მე-11 საუკუნის უნიკალური ძეგლის კრიხის მთავარანგელოზის ეკლესიის რესტავრაცია. კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები 2009 წელს ჩატარებული სარესტავრაციო სამუშაოებით უკმაყოფილოები არიან, პრეტენზიები აქვს მოსახლეობასაც. თუმცა პრეტენზიებს არ იღებს სარესტავრაციო სამუშაოების ხელმძღვანელი არქიტექტორ რესტავრატორი სამუშაოების ხარისხში დარწმუნებული მხარების არგუმენტები დღეს სოფო ზედელაშვილმა მოისმინა. 4 წლის წინ რესტავრირებულ მე-11 საუკუნის კრიხის ეკლესიას შესაძლოა კვლავ რესტავრაცია დასჭირდეს. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ მიწისძვრის შემდეგ აღდგენილი ტაძარი კვლავ უმძიმეს მდგომარეობაშია. კულტურის მინისტრის მოადგილე უხარისხოდ ჩატარებულ რესტავრაციაზე საუბრობს. მაშკარად იკვეთება რამდენიმე ხარვეზი, ეს გახლავთ ჩრდილოეთ კედლის დახრილობა, მნიშვნელოვანი დახრილობა და ის ფაქტორიც, რომ ნესტი უდგება ამ კედელს გარედან, ეს გადახურვა არ არის არ ითვალისწინებს ამ ადგილის ამ კუთხის სპეციფიკას, გარედან შემოსული ნესტი აზიანებს კედლის მხატვრობას. მე-11 საუკუნის ეკლესიას რესტავრაცია 2009 წელს კომპანია არქიტექტსმა ჩაუტარა. ეკლესიის კედლების ნაწილი თავიდან აშენდა და ძეგლი გადაიხურა.
დაახლოებით 12-15 სანტიმეტრი არის გადახრილი კედელი. თავინა როცა აშენებდნენ, როგორც 3 მეტრი აშენებული და კედელი იყო გადმოწეული, მაშინ მოახსენეს, რომ დაკაჩვის შესაძლებელი იყო იმ კედლის მიყვანა თავის დროზე. შესაძლებელია უპატარა მიწის, რომ შეიძლება ისევე გახსნას. ერთადერთი კედელი, რომელიც რესტავრაციამდეც იყო გადახრილი და მასზე იყო მეთერთმეტ საუკუნის კედლის ხატრობა, ჩვენ შეგნებულად ამ გადახრილ კედელს გაწოლება არ დავიწყეთ, რადგან ხატრობა არ დაგვეზიანებინა. კრიხის რესტავრაციას 2009 წელს არქიტექტორ რესტავრატორი შალვა მელიქიძე ხელმძღვანელობდა. მელიქიძე ამბობს, რომ რესტავრაციის ხარისხზე პასუხსაგებს და მზად არის ჩატარებული სამუშაოს ყველა დეტალი სამინისტროს წარმომადგენლებთან დაწვრილებით განიხილოს. რაბათი იყო, ეხლა ზემო კრიხია, ხვალ ალბათ კიდე რაღაცას სხვას მოიფიქრებენ, იმიტომ რომ მე ბევრი მაგ გაკეთებული. მე შემილია მიუცესია, ბევრი რო არ ეძებონ და იწოლონ და გავყვე ხოლმე, რომ თქვათ რაღაც ნებისმიერ ეგეთ პრობლემებს ძოს ადგილზე აუხსნა, თუ თქვათ რა როგორ მოხდა ვისი რესტავრაცია. მე-11 საუკუნის ძეგლი სოფელ ზემოკრიხის მთავარანგელოზთა ეკლესია წლების წინ მომხდარი მიწისძვრის შედეგად მძიმედ დაზიანდა. მაღალი არქიტექტურული ღირებულების პარალელურად უძველეს ტაძარში კედლის მხატვრობის უნიკალური ნიმუშებია შემორჩენილი. ხმაურიხონის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდული კავშირების ლიგა ნაციონალური მოძრაობის წევრი საკაკი ბობოხიძის ძმას ორგანიზაციის ბალანზე არსებული შენობის მითვისება შეადანაშაულებს. არასამთავრობო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ლევან ბობოხიძემ შენობა ჯერ კიდევ 2008 წელს შეიძინა, შემდეგ კი ქონების მართვის იმერეთის ბიუროს მიერ გამოცხადებული აუქციონით მთლიანად მის საკუთრებაში გადავიდა. ახალგაზრდული კავშირების ლიგამ დღეს გამგეობის შენობის წინ გამართულ აქციაზე ბობოხიძის ფიტული დაწვა აქციას რაიონის გაზეთ „თაობის“ და მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის თანამშრომლებით შეუერთდნენ. ვისი ფოტო ჩამოხსნეს კედლის და ნაციის მონაწილეებმა და რას პასუხობს მათ ლევან ბობოხიძე? თაემა ხარაშვილი გამოთ. ნაციონალური მოძრაობის ხონის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის ფიტული დღეს სახალხო დაწვეს. აქცია აკაკი ბობოხიძის ძმის ლევან ბობოხიძის წინააღმდეგ მას შემდეგ დაიგეგმა, რაც ეჭვი გაჩნდა, რომ ახალგაზრდული კავშირების ლიგისა და გაზეთ „თაობის“ ბალანსზე აღრიცხული შენობა ლევან ბობოხიძემ აუქციონზე უკანონოდ შეიძინა. ორგანიზაციისა და გაზეთის რედაქციის თანამშრომლები ამბობენ, რომ შენობის ნაწილი ბობოხიძემ ჯერ კიდევ 2008 წელს მიისაკუთრა. 10 დღის წინ ქონების მართვის სამსახურის იმერეთის ბიუროს შენობა ჯერ ტენდერზე გასატანად მოამზადა. რამდენიმე დღის შემდეგ კი ორგანიზაციებს პოლიციამ შენობის დაცლა მოსთხოვა. შენობა იმყოფება ახალგაზრდული კავშირების ლიგისა და გაზეთ „თაობის“ რედაქციის ბალანზე 1995 წლიდან მარცხენა ფლობელობაში არის. ნაწილი ფართო 2008 წელში პატრონმა ლევან ბობოხიძემ უკანონოდ შეიძინა და დღეს უც ძალიანად ეხმარება შეიძინოს. ვაპროტესტებთ ამას და ჩვენ მთავრობის წინაშე ვაყენებთ საზომე აღდგეს სამართლიანობა. დაბრუნდეს ის რაც უკანონოდ წაიღეს. პარასკევს მოვიდა პოლიცია, რომელმაც არ მოგვიდგენა წერილი, რომის მიხედვით ჩვენ უნდა დაგვეტოვებინა აუცილებლად ტერიტორია. დაფაქტოთ გამოსახლებული ყავით იქედან, მაგრამ ალექსანდრე პოპოვი მოახერხა და შეძლო ის, რომ ჩვენ დღემდე მაინც იყვართ და ახლა გვინდა როგორმე ხმა მივიდეს ისეთა შეხვედრებში, სადაც უყვართ ხალხი, სადაც რომლებიც საქმეს აკეთებენ. მოგვიანებით აქციის მონაწილეებმა შენობაში განთავსებულ მაჟორიტარი დეპუტატის მისაღებში გადაინაცვლეს და ბიუროს თანამშრომლები ოთახიდან გამოაწევეს. უყურადღებოდაც პრეზიდენტის ფოტო დარჩენილა. ის კედლიდან ჩამოხსნეს და ოთახიდან გაიტანეს. თბილისიდან საგანგებოდ ჩასულმა მაჟორიტარმა დეპუტატმა ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან არისურვა იმის მოსმენა, რომ შენობის მფლობელად მიჩნეულ ვინმე დემურსულობერიძეზე ბობოხიძემ კუთვნილი ფართი ერთი თვის წინ გადააფორმა. ლევან ბობოხიძე არის საგებულოს წევრი, პარტიის თავმჯდომარე. ეს ლევან ბობოხიძის საკუთრება არ არის. გადაამოწმეთ, ნახეთ, ეს არის დემურსულობერიძის საკუთრება, სადაც მე გავაფორმე ხელშეკრულება. არ ვიცი რა ქვია, ვინ შეისყიდა, რა შეისყიდა. მაჟორიტარი დეპუტატის აღშფოთება განსაკუთრებით პრეზიდენტის ფოტოსურათის ჩამოხსნამ გამოიწვია. დავით ჭავჭავაძე პროკურატურას და სამართალდამცავ ორგანოებს საქმის გამოძიებას თხოვს. მიმართავ საქართველოს პროკურორს, როგორც პარლამენტის წევრი. მიმართავ შინაგა საქმეთა მინისტრს, როგორც პარლამენტის წევრი. და ვთხოვ, აღნიშნული საკითხი იქნეს გამოძიებული თავიდან ბოლომდე. შემოვიდე, დაარბიეს ჩემი ოფისი, ხედავთ, აქ ეკიდა საქართველოს პრეზიდენტის სურათი, სიმბოლო ქვეყნის. ჩამოხსნეს, დაწვეს, აი ხედავთ აქ რა მდგომარეობა არის ჩემ ოფისში და არღის ჩემს დაღუპვათ, ვიღაცების დაღუპვათ და ისევ გიმეორებ, თუ აშკაცობა ყოფთ, მე ვარ ლევან ბობოხიძე. მობრძანდით ჩემთან, თქვენ მომიცვიდით ოფისში და მერე ვნახავთ რა იქნება და რა არა. აქციის მონაწილეები შენობის დათმობას არ აპირებენ, ისინი ხელისუფლებას დახმარების თხოვნით მიმართავენ.
Metrasașeșe zona Chorotus raion, și sopel leturzumes mosahle obasat, horrible parteps it hops. Ar sabobs geologe bizdasknarom, mismihadi desahlebidan, adgalobrutasas, rapogasahleba undamohtes. Problema șesahab, informere bulirot, inaheli supleba, tumsa șetava zeba, salka și ceasahlebișesahab, tremde dapire badrceba. Titkmiz dangreul isahlebidet, horreba, mudmivis aptris molodinșe, pada la gulava damez valizonidan. Amad Gilas Ratlis in Orsartulian is Aklid Gatum Samets Hermais Bzarabis Gachendan Malewe Dangria. Masham de Bagatelli Mamezochiki de Ori Sakliages, Mati Bedits Mets Herma Gadatskutam. Aklam Ravasulian Yojahian Patarapits Rusits Horobs, Tumsa Ecologuri Saptrebi de Gamum Dinare, Matiak Toreba, Sitot Clistri Sashishia. Taisho Treba, Mets Herma Dangria is Akwala Mere Sevra Madula Tavashine Potasa. Bagatelliebis mzgavsi problema sopelshi 5 ojaks aks. Mati gasakhleba am territoriidan dauqomnebli unda moqtes. Genadi Tsurtsumia saxses bzarebi 4 tslis tin gauchda. Katastrofis saptkhe dghiti dghematulobs, tumsa ojakhi izulebulia saptkhis kves tskhoreba gagagrzos. Anxets ra gabzarulia saxli, akane saxsaskhovreblad arvarga, ager anxets ra mdgomarobashia chven saxli. Shishish kves tskhovrobt. Leturtul meu zgârdă, țchorotul sam sopelșim zgâusi problema, as samutzdat hertmet ojac sâtu cheps. Acetan ormotzi sâșici riski zona șim copeba. Odstărti ki sastra bogasakleba sâci roeps. Esi zone bie sâdat metzcari schelov nurad. Sa inginu nagebove bie ceçereba ce udzlebelia. Am obanșii, sări sopeli de turcume, canuitare buliari, zan, diti mezgari. În maștaburi, am șem tovașero, zan, zneliaro, mes, șiaceros, raime, inginerul mal, sa inginerul nagebobam. Sopeli de ahmare băscheli supleba stros, tazarale bulebi am obenum, are tithovnism eu credeu, mati probleme, bici, ține heli supleba, are zdruz da interese bula. Tchovet, magram? Ara pelis șetegi, argamu, araguabs, micis, nagueti, rom, dava mușavot, rasast, micis, nagueti, zva mușavot, de tuhelan, micis, macai. Chorotus Gamgebeli, David Goguam, Bobs, rom, dametskui lojaheb, suahlois, momal, žiga, sahleben, matvis, chorotus, jahali, corpus, isašene, bai, gegmeba. Gamgebeli, dazara lebule, bicalka, si časahlebi, cina, ardegia. Tamati, adgilze, dabina, obis, piroba, steps. Chenguinda, tuiton, taurobasat, miumartot, chueni proiectit, rom, erti, corpus, iawashenot, raionis, centri, sadaci, knebian, eco, emigrante, bise, sahlebule. Gerge, robi, tuțno, bietari, giroca, adgilobri, vihali, supleba, dametskui lebs, tauši, sapar, šestau. Manam de cine bismieri dre ecologiuri catastrofi zona și copii ojahe bistuis. Șesadzula, sabe disteru agmoștitez. Da, drisky de ultim tavari tema Sanhred Caucasia, geopolitica euroatlanticului integrația, da, și de gamuțoiubi, tfilișii NATO sa parlamentul asamblei, s-o trumus dame same seminarii spirituale, da, strulebulia paralurat, cu eclis armasulebel, da, sacanul de bluheli suflebi, sarum madgenlebma, urm hrivișe, hodrebi, zgamartes. NATO sa parlamentul asamblei, prezidenti, sacartulus premier, ministr, parlamenti, stauși domari, sada, parlamenti, ceurepșehta, pirul sa mușa odre, parlamenti, stauși domari, sahelit, stumrebi, spatiu sa cemat gamartuli, mirebi, da, sluda. Da, nu dar ceaciua ganarcus tema spir, da, pireteșino, da, bismet. Tehnicheba Sakartvelos parlamentchi Tbilisi Rustavelis gamzirze gaimarta da ukve Kortiard Mariochi mteli dris ganmavlobashi mushaobis shemdeg Europarlamentarebma Atlantikuri Sabchos parlamentarebma gadmoinasvdes ukve parlamentis shenobashi sadats David Usupashvili sakartveloze gamartul miglebaze mividen miglebaze ukve ara ofitsialur garemoshi gagzelda Sakartvelos perspektivebze saubari da Europarlament da Atlantikuri Aliansis partnerebma da aseve tsevri kveqnebis elchebma Sakartvelos parlamentis tavzdomarestan da aseve kartvel sakartvelos mtavrobis tsaromadgelebtan samakso ropotoebis gadaixes. NATO sa parlamentul asambleis tsevri parlamentarebi tavian tkveqnebshi arian gavleniani figurebi politikosebi romlebitsats ratkma unda etkmit sitva tsevri sakhelmsipoebis damokidebulebaze sakartvelostan dakavshirebit. Amito chveni sakartvelos parlamentis tsvlili kveqnis NATO-shi integratsiashi aris ert-erti is rom kondes mchidro kavshirebi saparlamento asambleastan mis tsevrebtan da mudmivi kontaktshi viqot. Es seminari ert-erti amis sashualebas gvazlevs da amito zalem.
რატო საპარლამენტო ასამბლეის სემინარი უკვე ხვალაც გაგრძელდება და ხვალ მთელი დღის განმავლობაში მთავრობის წარმომადგენლებს და ასევე საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებს მოუსმენენ ნატოს ელჩები, რაც შეეხება დღეს მთელი დღის განმავლობაში საკმაოდ დატვირთული იყო ქორთიარ მერიოჩის შეხვედრები და ერთ-ერთი მთავარი სტუმარი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი იყო, რომელმაც ნატოს პარლამენტარებს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით ესაუბრა, ასევე საუბარი შეეხო საქართველოს საგარეო მიმართულებებსაც. NATO საპარლამენტო ასამბლეის პირველი სამუშაო დღე საქართველოს თავდაცვის მინისტრთან შეხვედრით დასრულდა. ირაკლი ალასანია NATO-ს წევრი და პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებს თავდაცვის სამინისტროში დაგეგმილ და განსახორციელებელ რეფორმებზე ესაუბრა, რომელიც ქვეყნის თავდაცვის უწყებას უფრო გამჭვირვალეს გახდის, რაც ქვეყნის NATO-სთან მეტად დაახლოების ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია. ჩვენ საპარლამენტო და არასამთავრობო სექტორის მაქსიმალურ ჩართულობას უზრუნველყოფთ. ეს არის ის რეფორმები, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ინფორმაციის მაქსიმალურად ხელმისაწვდომობაზე ვზრუნავთ. დასახული გვაქვს პრიორიტეტები საჰაერო ძალების რეფორმების, სამხედრო უწყებაში ადამიანთა უფლებების მიმართულებით. ეს არის ის ძირითადი პრიორიტეტები, რომელიც ხელს შეუწყობს თავდაცვის უწყების გარდაქმნას და უფრო მეტად დაახლოვებს ქვეყანას ჩრდილოატლანტიკურ სტრუქტურებთან. თავდაცვის მინისტრის შეხვედრა ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებთან კითხვა პასუხის რეჟიმში 1 საათის განმავლობაში გაგრძელდა. პირველი შეკითხვა საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელმა დასვა. მეორედ დღესაც პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა, ვთქვათ, ძალიან მყარი ეჭვი, რბილად რომ ვთქვათ, რომ ჩვენი სახელმწიფო მფარველობდა ტერორისტებს, საერთაშორისო ტერორისტებს. თქვენ ასევე თქვით, თქვენ ვთქვათ, უარყავით ეს ამგვარი მტკიცებულება, ამგვარი განცხადება და თქვით, რომ ასეთი რამ არასდროს არ მომხდარა. ფიქრობ თუ არა, რომ აუცილებელი არის უკეთესი კოორდინაცია? ლოპოტას ოპერაციასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ის გამოძიება მიდის და გამოძიების დასრულებამდე არ უნდა გაკეთდეს წინასწარი დასკვნები. კი, არა, გამოძიება მიდის და არ უნდა გავაკეთოთ წინასწარი დასკვნები. მე განვაცხადე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩემს ხელს არსებული ინფორმაციით ასეთი მტკიცების საფუძველი არ აქვს. ნახოთ გამოძიება დასრულდება და საჯაროდ გახდება ეს ინფორმაცია უკვე ცნობილი. ქორთიარდ მერიოჩი დღეს ალასანია მთავრობის ერთადერთი წარმომადგენელი არისო, რომელსაც თითქმის იდენტური შეკითხვით საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელმა მიმართა. გიორგი ბარამიძეს იგივე კითხვა ქვეყნის პრემიერთანაც ჰქონდა. თქვენი გამოსვლა ტრიბუნიდან იყო ისეთი, როგორცაც ჩვენ უნდა ვისმენდეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან და მინდა მხარი დაუჭირო ამ გამოსვლას. გამავდროულად ზუსტად ამ კონტექსტში ძალიან სამწუხაროა, რომ დროდადრო თქვენგან გვესმის ისეთი განცხადებები, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება იმ სულისკვეთებას, რა სულისკვეთებითაც თქვენ დღეს გამობზანდით ტრიბუნიდან. თქვენი დარწმუნება რთულია, მე მესმის, მაგრამ მე ვარწმუნებ საზოგადოებას, რომ არც ერთ შემთხვევაში ეს არ დააზიანებს ჩვენს ურთიერთობას გლობალურად არც ერთ სახელმწიფოსთან და მათ რიცხვში ნებისმიერ კერძო სახელმწიფოსთან. თელმა მსოფლიომ გაიგო ტალიამინის გამოძიებისგან თუ რა მოხდა რეალურად 2008 წლის აგვისტოში. აბსოლუტურად განსხვავებული პოზიცია გაგაჩნია თქვენ და აბსოლუტურად განსხვავებულ უმტკიცებთ საკუთარ მოქალაქეებს. ამით გარწმუნებთ, რომ თქვენ ვერ ამაღლებთ ქვეყნის იმიჯს. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ერთ-ერთი მთავარი სტუმარი დღეს პრემიერ-მინისტრი იყო. ბიძინა ივანიშვილმა ძირითადი ყურადღება საქართველოს საგარეო კურსზე, რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების ნორმალიზებასა და ქვეყანაში განხორციელებულ რეფორმებზე გააკეთა. ამ მცირე ტერიტორიაზე ერთდროულად ორი სახელმწიფო შორისი და სამი რეგიონალური კონფლიქტია. არც ერთ მათგან ჯერჯერობით გადაწყვეტის გამოკვეთილი პერსპექტივა არ აქვს. ამიტომ დღეს, როგორც არასდროს, სამხრეთ კავკასიაში ჭირდება საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური ჩართულობა და მიზანმიმართული მხარდაჭერა. ჩვენი საერთო ამოცანა განვამტკიცოთ მშვიდობა. ნატოში საქართველოს ინტეგრაციის პერსპექტივებზე დახურულ კარს მიღმა პირდაპირ შეხვედრის ფორმატში ისაუბრეს პარლამენტის თავმჯდომარემ და ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა. შეხვედრის დეტალები ორივე მხარემ მედიას ერთობლივ პრესკონფერენციაზე გააცნო. პარლამენტის თავმჯდომარემ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს საქართველოსთვის ნატოს ღია კარში შესვლის უფლებას თხოვა. პრეზიდენტმა შევარნაძემ დააკაკუნა ნატოს კარზე. 5 წლის შემდეგ პრეზიდენტ სააკაშვილს უთხრეს, რომ ეს კარები ღიაო.
Tahla, premier ministru Adam Eve, Vikit Het, Shegwizlia Tuaram, care și Shemosla. Chen, pasohimivi retrom, Shegwizlia Shesla, Magram, Sichkare, Arikneba, Sori. Hvela mi martulebit. Ami martulebitat, Sakartvelo Saaks, Nakisi Valde Bulebebi, Taga Deklarire Buli, Amotsanebi, Progresi Sahezia. NATO Parliamentary Assembly. Seminar Z. Hrescundasui Cekitva Turodis Galiriba, NATO Skali Sakartvelostis. NATO sa Parlamentu Asablei Sahelit Mogaxenetrom, Meskari Ghia, da ce un absolutul adartmune bulebi vartrom. Sakartvelo Auzile Blaceva Amkarshi. NATO sa Parlamentu Asamblei Seminari sa recomandatio dasculin dasruldeba. Sa da șepase bulikneba, kvekanashi mimdinareda, tagegmili reformebi. Isa Salmebel, da, sa nișneuia, Isra Sakartvelos, cu tradiția Tixa, istorie seminarii Chatareba, da, Zalians Aromat Gelubiti, delegație bi Estreba, Trevandel Seminars, da, s-a oglesat Mișneloania, Čueni Kornisatus, da, Čueni Tanem Šremulobisatus, Ragort NATO, Kornip Tanem Šremulobisatus, Alians Tanda, Alians Isa Parlamentul Asamblei Asta. Isa este politicul institutii, Romelis, Isa este politicul Radacu Televers, Romelisat, Asulevs, NATO, Hemsgonoloba, da, bune brevi, Akmin Gabriel, Radacu Televers, Arisaval de Bulu, calculat NATO să aibă probleme statuși. Ac câteva impolitul gădați cu televizor, im concretul inițiativă bis în zamuțeva, romlis s-a putut să merg câteva, dar o tandecul pasolului ce am încălăbă. NATO sa Parlamentu Asamblea mușaobas khvalidan ganaakhlebs. Chrilo Atlantikuri Alianssi tsarmomadgenlebis tsinashe khval ukve sa Parlamentu umravlesobisa da mtavrobis khva tsevrebi gamovlet. Da, gamușobis bolos, culturis ministre, pirul moadgile s-a nertat, gresamușa o vizită, draja se stubra gura modișoriam de marine, mizan, dar mambro lauri sahuti, helodebis muzeum, da gura pajek, idzis, sahulobis biblioteca de atvalire, regiune, psișek, mili probleme, bisuket, gats, nobis mizit, odișarie, sakartul, schvela, kutris, culturul, zegleps, pirada de atvalire. Leningradidan da Germania ahetidanas moviden ramodeni vetis are care tare are o cam coaketu ძალიან მინდა რომ მე რაღაც ცენტრივით შექმნათ რომ ახალგაზრდები იყვნენ მეტად რეგიონებში ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით რაღაც ჩანაფიქრები და ამას მე გავამჟღავნებთ და შევაშველებთ აუცილებლად ხელს ასე რომ წლის ბოლოსთვის ბევრად უკეთ იქნება რეგიონებში კულტურული დონე ვიდრე იყო წლის დასაწყისში. Რამდენიმე წუთში თქვენ გელოდებათ ეკაპერიძის მთავარი კითხვა განახლებული ფორმატით და ახალი სტუდიიდან. Და გადაცემის თემებისა და სტუმრების შესახებ თავად ეკაპერიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში ეკა საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა ლევან, საღამოშვიდობისა თამთა გილოცავთ ახალ ეთერს და ახალ სტუდიას. Რაც შეეხება მთავარ კითხვას, რას ნიშნავს მოსამართლეთა კონფერენციის შედეგი მართლმსაჯულების რეფორმისთვის? Მთავარ კითხვას დღეს თეა წულუკიანი უპასუხებს. Გადაცემის მეორე ნაწილში როუზროსის სემინარი, ტელეინტერვიუ, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა. Პრემიერ ministris mtavali gzavnilebis shesakheb Elene Khoshtaria Bekanatslishvili gadatsemashim mtavari kitkva. Didi magloba Eka zarmatebul eters gisurvet. Madlov Teka, aseti iqo akhali 9-ze, chve khvalonde dagemshedobebit. Dagemshedobebit.